მოგესალმებით, ახალგაზრდულ ტელევიზია GNS-ის ეთერშია გადაცემა სინემატოგრაფი. მე ვარ წამყვანი ნიკა სვანი, ლაპარაკობთ კინოზე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი არის რუსთაველის ეროვნული თეატრის მსახიობი ლევან ხურცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზანდით დღეს და უნდა ვისაუბროთ საჭირო, მნიშვნელოვან და ესე ვთქვათ, დასაძლევ ამბავზე საქართველოში, რომელსაც ქვია კინემატოგრაფია. ქართული კინემატოგრაფია. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. ძალიან კარგი. რა არის ძი? მე მაქვს ძალიან ესეთი შეგრძნებების სამყარო რა. სადმე რომ მივდივარან სტუმრიდან რაღაც დაწესებულებას, არა ქუშელობა სადაც. აი რაღაცა აურა თუ არ მომეწონა, აი რაღაცნაირად გრძნობ, ამას ვერ ხსნი ოღონდ. აი ეს აურას ვგრძნობ ძალიან მაგრად. თუ მომეწონა აურა, ესე იგი სწორ ადგილას ხარ. თუ აურა არ მომეწონა, ესე იგი ისე რა. ხო და აქ რომ მოვედი, პირველ რიგში მიდაგითხრათ, რომ ძალიან მაგარი ხალხი ხართ, ადამიანები ხართ. იგიმით, რაც ყველაზე მთავარია და რაც ყველაზე მაგარია, არო იგიმიან და რაღაცა თბილად ხვდებიან. ეს შემოქმედებითი კუთხითაც, ადამიანური კუთხითაც წარმატების პირველი საწინდარია. ო, აი ნახე რა, ასორად ვილაპარაკე. მოდი ხელოვნებას გავყავ. საფრთხეზელო გამოგვივიდა. დიდი მადლობა ავთოს ღვინის მარანს იმისთვის, რომ მუდგას ქართულ კინემატოგრაფიას გვერდით. კიდევ ბევრი და ბევრი კარგი ამბავი და კარგი დახმარება ქართულ ხელოვნებას. ბატონი ავთო ზღვინის მარანზე ერთი. ორი სიტყვა თუ შეიძლება, აბა. ძალიან საინტერესო ღვინოა ხოთაშურის. ხო, ეს რომ ბორჩალო გადაღება, მე ცოტა სხვანაირი დალევა მჩვევია. ხო, რა მოგესალმებათ ეს ქართული ამბიდან. კი, ხო. არა, კაი, ძალიან კაი ღვინოა ხოთაშურის. კი, კი. გადავიდეთ კინემატოგრაფიას. შენთვის რა არის კინო? სანამ შევეხებით კორიფეებს და შენ ზურგს უკან თაობას და ეპოქას, რომელსაც არ ვიცი, შეიძლება ესე იგი ვილაპარაკო დაუსრულებლად. ჯერ პირველ რიგში მინდა გავიგო შენთვის, ლევან ხურციასთვის რა არის კინო? შენთვის რა კინო? ეს არის ხელოვნების ამ სფეროს ერთ-ერთი უმაღლესი საფეხური და უკვდავება. აი ეს არის შენთვის კინო, უკვდავება და შენი ასე ვთქვათ, სამსახიობო ცხოვრებაში ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი, იმიტომ რომ მსახიობმა ფილმი უნდა გამოცადოს, ფილმში უნდა ითამაშოს. მან უნდა დატოვოს რაღაცა და უნდა შექმნას სახე, რომელსაც შემდეგ თაობები შეხედავს, უყურებს და თუ ამ სახემ დროს გაუძლო და ამ ფილმმა დროს გაუძლო, ისევე როგორც კლასიკურ მუსიკაზე გვსაუბარი, რომ რატო უძლებს დროს, იმიტომ რომ ის კლასიკა, რატო ხდება რაღაცა კლასიკა, იმიტომ რომ იმან დროს გაუძლო, იმიტომ რომ მე-15 საუკუნეშიც მაგარი იყო და 21-შიც მაგარია და 24-შიც მაგარი იქნება. იმიტომ რომ ის არ არის შექმნილი მიწიერად, ის რაღაცა ზეამაღლებული ძალებით არის შექმნილი, ну, გადატანილ შეულობით ალბათ, რა თქმა უნდა. და ფილმი, როდესაც შენ ფილმზე საუბრობ და უყურებ ფილმისგან, მე უნდა მივიღო ყველა თაობისთვის აუცილებელი ვნებები და ემოციები. ამბავი არა, ვნებები და ემოციები. იმიტომ რომ ამ ემოციებით და ვნებებით მე ვაკავშირებ უკვე ამბავთან, ცხოვრებასთან, რეალობასთან და ასე შემდეგ. ფილმი არის უკვდავება რა. საფილმის უკვდავება. მოდი ვისაუბროთ ამ ეპოქაზე, რომლებსაც კინო აქციის უკვდავება და მოგვიტანეს ჩვენამდე, შეინახეს და გვანახეს, რას ნიშნავს ქართული კინემატოგრაფია. მიუხედავად ცენზურისა, მიუხედავად გავლენების, ადამიანების და ჩაჭრებისა და ასე შემდეგ, ბევრჯერ შეცვლისა სცენარის, მაინც მოიტანეს ჩვენამდე ის, რაც არის ჩვენი ღირსება, ქართული კინო, ქართული თეატრი თუნდაც. მინდა რომ შენი მოსაზრებას ქართულ კინოს. გაუმარჯოს ქართულ კინოს. შენი მოსაზრება მაინტერესებს ამ ეპოქასთან დაკავშირებით. რა კონდათ მათ ისეთი, რომელიც დაუკარგეთ? ჩვენ ვისაუბრეთ დამოკიდებულებებზე, ჩვენ ვისაუბრეთ რა შეგრძნებებზე, რომლებიც ფიქრობ, რომ ჭარბად კონდათ მათ. მე მოვედი ახალგაზრდულ ტელევიზიაში, ხო? დიახ. ასეთი რთული კითხვები? აი რა, როგორ გითხრათ ახლა, რა კონდათ? რა კონდათ? ჩემი აზრით, მათ კონდათ პირველ რიგში პასუხისმგებლობა. პირველ რიგში პროფესიის სწავლა, პროფესია იცოდნენ პირველ რიგში. მე დამოკიდებულება იყო სხვა. აი, როგორი იყო დამოკიდებულება? პასუხისმგებლობით იყო დამოკიდებულება მათ თაობაში ფილმისა და თეატრის მიმართ, მუშაობის მიმართ, ხელოვნების მიმართ. იყო დაფასებული პროფესია თვითონ. მსახიობი, ყველას მსახიობი არ ერქვა.
ბოდიში. ყველას ვინც ხუთი წელი ისწავლა, ვინც მერე კიდევ დამატებითად კურსები გაიარა, ვინც მაგალითად მეტყველება ისწავლა, ვინც არაძლევს თავისთავად უფლებას აი კამერებთან რაღაცა არასწორი ასოებით ილაპარაკოს და არასწორი გამომეტყველებით ისაუბროს. ვინც რა ვიცი, ისწავლეს ხალხმა, მიაქციეს ყველაფერს ყურადღება, დაეუფლნენ პროფესიას და შემდეგ უკვე თავისი ნიჭის წყალობით ქმნიდნენ იმას, რასაც ჩვენ დღესაც ვუყურებთ. აი ახალგაზრდები დღესაც ძალიან გვეყვარს იმ ქართული ფილმების ყურება. ძალიან მე ძალიან მეყვარს ვუყურებ მე ასეჯერ, მაგრამ კიდევ რაღაცა საინტერესოს ვიპოვი. კიდევ გამეცინება, კიდევ პოულობი უმორს მიუხედავად იმ ეპოქისა. ხო და აი ეს არის ყველაფერი პასუხისგებლობა, დამოკიდებულება და პროფესიონალიზმი ოღონდ ყველა მხრიდან, არა მარტო მსახიობის, არამედ რეჟისორის, ოპერატორის, განათების და დროის პატივის ზემა. დრო, დღეს დროა ფული. და მაშინაც ალბათ დრო იყო ფული, რომ რაღაცა დრო არ უნდა ეკარგებოდეს აპარაკში. მოიცა მოვწევ. აი მე ძალიან საინტერესო ამბავს მოგიყვებით. ბედნიერება მხდა აწილად, ტერეს მალიკთან მოხდი გადაღებას. ერთისა პანდემიამდე პერიოდს გეუბნებით და ნუ ავრორა გაისროლა ჩემ ცხოვრებაში, მოხდა ესეთი რაღაცა, არაფერი განსაკუთრებული როლი, მაგრამ ნუ თავი როლის მეგობარი ვიყავი რა. ესეთი ამბავია რა. ხო და ძალიან საინტერესო იმასში აღმოჩნდი და ეს ჩემთვის არ იყო როგორც ესეთი რაღაცა აი ფილმში ვიღებ. არა, ეს ჩემთვის იყო, მე წავედი სასწავლებლად ორი კვირით გერმანიაში და ავსტრიაში. და ესე გამომივიდა რა. აი ამ გადაღებებზე მე რას ვუყურებდი? ვუყურებდი დროის ფას. იმის მიღმა, რომ ტერესთან მხარ და გელაპარაკება ამხელა რეჟისორი, ხო? ბოლო-ბოლო. ვუყურებდი დროის ფას, ვუყურებდი მსახიობების და რეჟისორის მუშაობას, ვუყურებდი ოპერატორების საოცარ მუშაობას. აი მაგალითად დღის სცენას ვიღებდით. ის არის რა, მისა ღამის სცენას ვიღებდით, ღამის სცენას და უკუნი ღამე აქვს. გადავიგეთ ეს სცენა და ეხა დილაარე გამთენია, გადასაღებიო, ითქვა და მე ქართულად ვარ მიჩვეული ამ ყველაფერს და ვიცი რომ ამას ჭირდება ერთი 40 წუთი, ერთი საათი რაღაცა და ამოვიგე უკაცრავად ეს რაღაც სიგარეტის ამბავს ყოველ სხვა არ მიყვარს ამას საუბარი, მაგრამ და მე ვთქვი გავალ და მოვალ. Wait. ერთი წუთი. მე ვთქვი სხვა შევშენდი. მე ვთქვი. ჩვენ მზად ვართ. ჩვენ მზად ვართ. როგორ ახლა მზად უნდა გათენდეს? დგაფ, გათენდა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის თავიდანვე მოწესრიგებული. მითხრეს საღამოა მეორე დილი, თქვენ 9 საათზე უნდა იყოთ დაბლა ფოიეში. კი ბატონო, თქვი. მე ავდექი 9 საკლია რაღაცა 7 წუთი მოწესრიგებული ვარ ყველაფერი რაღაცა და მე ვთქვი, მოდი კიდე ხელფირს დავიმე ხა 9 ჩავალ. აღარ იდას. ზუსტად 9 საკლა და 1 წუთი რო კარებზე იყო როგორი კაკუნი, იცი რო აი მე ვთქვი რაღაცა ხდება, გავაღე კარი, ხდება ეს ადამიანი ვინც ტექნიკური რეჟისტორი გამოვიდა ფაქტიურად. თავიდან არ ვიცნობ. და ძალიან აგრესიულად მე კება ისე მელაპარაკება რომ შემრცხვა, ძალიან შემრცხვა ამ ყველაფერს. რა დავაშავე მე ვთქვი კითხულა, შენ 9-ზე უნდა იყო დაბლა, მე ვთქვი 2 წუთი ჩამოვდივარ უკვე მე, მოვდიოდი. არაო, შენ რო 9-ზე 2 წუთს დააგვიანებ, იქ გრიმზე 2 წუთს სხვა მსახიობები აგვიანებ. მიხვდით, ანუ როგორც მანქანა ისე აწყობილი მექანიზმი და ისინი დროს ურთხილდებიან და შემდეგ პროდუქცია იქნება. შემდეგ იქნება ფილმი, სპექტაკლი, არა აქვს მნიშვნელობა, რეკლამა, კლიპი მუსიკალური. როდესაც შენ ყოველ წუთს წამს იყენებს საქმიანად და შენ ამ საქმეში ყველაზე მთავარი კაცო, იღებ ფულს. ეგრე ფულს ამაში ხა მიდიხარ ხო? ან ტექსტი არისი, ან მომზადებულია ფიზიკურად ზატყოფნაში არა ხარ, იქ რაღაცა ვერ მეტყველე, მაშინ რაში იღებ ფულს? შენ თუ გაქვს პრეტენზია რომ ჯამაგირი, ეს ეგრე წოდებული ჯამაგირი აიღო, მაშინ შენი გასაკეთებელი მაქსიმალურად უნდა გააკეთო თავის დროის მხრივ და იმ დეტალების მხრივ, რაც შემოთვალე რა. ალბათ ამიტომ იყო ეს ყველაფერი ასეთი მაგარი, იმიტომ რომ ისინი პროფესიას სწავლობდნენ და პროფესიასთან ერთად სწავლობდნენ იმ პასუხისგებლობას, რასაც ქვია პარტნიორის, კოლეგის და გარშემო ყოფი ადამიანების პატივის ზემა. ალბათ ცოტა დღეს ეს გვაკლია. საქართველოს რა მხელა კინო რესურსი აქვს? ძალიან დიდი. ძალიან დიდი კინო რესურსი აქვს. მაგრამ ვიცით რატო ეკარგება ეს კინო რესურსი? იმიტომ რომ ჩვენ ვეჭიდებით, აი ჩათვალეთ კიბის საფეხური, მე ამა შვილებსაც ვეუბნები ხოლმე ზღვათაშორის. კიბის საფეხური ჩავთვალოთ. ჩვენ ვართ აი სადღაც მესამე საფეხურზე და აი გვინდა რომ ავხვდეთ მეხუთე საფეხურზე. სადაც არის რაღაც ერთი ორჯერ ვახსენე ეს Netflix-ის დონეზე გვინდა ავხვდეთ უცფად. რა შეიძლება ეს?
შე რატო როგორ შეგიძლია Netflix-ზე და იმას შეეპოტინო რაღაცა საუდ როდესაც ჩემ გზა გაქვს ჯერ გასავლელი მაგრამ ამის გავლა არ უნდათ ისევე როგორც ახალგაზრდა რეჟისორები ახალი კურს დამთავრებულები კაცო აიგებენ ისეთ პიესას რომელსაც რომ კითხულობ მეც მიჭირს რომ გავიგო თვითონ რაღაც დიდ რეჟისორებს უჭირთ რომ გაიგონ და მაინც და მაინც ამის დადგმა უნდათ რატო დადგი რა რაღაცა დასაწყისის ხო რაღაცა ისეთი შენი რაღაცა გასაგები რაც არის დადგი მე განვითარდი მე აქ წარმოგიდგენ აი კიბეს უნდა გავორთხილდეთ რა თორე რესურსი ჩვენ გვაქვს ნიჭიერებს არიან საქართველოს ძალიან ბევრი ახალგაზრდები განსაკუთრებით ბოლო პერიოდში განსაკუთრებით კი ბატონო მაგრამ ეს ახალგაზრდები არ უნდა გაფუჭდნენ აი ეს არ უნდა შეგუონ იმას რომ აი დღეს ინტერნეტიზაცია ამ სოფლიოში ამას არ უნდა შეგუონ, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ მარტო ინტერნეტზე გადავალთ და უცბად საფუძველს დავკარგავთ, საიდანაც ვითარდება ეს ყველაფერი, ხო? ეს არის თეატრი, ეს არის მხატვრული ფილმი, რაღაცა სკეჩების დონეზე, როდესაც დავრჩებით მხოლოდ ხელოვნებას თუ გულისხმობთ, ეს კაი თავისი ადგილი უნდა კონდეს, რა თქმა უნდა. აი, მაშინ ცოტა პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით. ამიტომ ახალგაზრდებს თქო, რომ ის ნიჭი რაც აქვთ მათ ძალიან ნიჭიერები არიან გულწრფელად ვამბობ ამას არავით არის რო არ ფიქრობდეს ესე არ ვიტყოდი ნამდვილად არ ვიტყოდი არ ჩვევია ეს ჩემი ცოტვიზებაა აი ეს უნდა გამოიყენონ რა ფული უნდა ჩაიდოს ახალგაზრდა კინემატოგრაფისტებში კი რა თქმა აუცილებლად აუ ოღონდ როგორ უნდა ჩაიდოს იცი ბიზნესის კუთხით არა არავითარ შემთხვევაში ბიზნეს დასაწყისისთვის ბიზნესის კუთხით არა. რამდენი ის რა ქვია მაგას შემდგარი პიროვნება ვიცით ბიზნესის კუთხით. აი ამასინათ იმაზე უყურებდი YouTube არხზე უყურებდი ერთის ბიოგრაფიას, ჩინელის ბიოგრაფიას, ნუ საკმაოდ დიდი ინტერნეტ მაღაზიის ფლობელია და ამბობს კაცო ჩავდები ფულიო და 5 წელი მე აქეთ არაფერი მიმიღიო. მე შემოსავალი არ მქონდა, მაგრამ 5 წლის განმავლობაში ჩემ მიერ დასაქმებული ხალხი ვითარდებოდაო. და მე რუდუნებით და მოთმინებით ველოდებოდი იმას, რომ მე აუცილებლად ამისგან მივიღებ შედეგს, მაგრამ მე შედეგი იქვე მიღებული მქონდა, იმიტომ რომ მე ვის დავასაქმე, ერთხელ რესტორანში შევედიო და ჩემმა დასაქმებულმა თორმე არ ვიცოდი იქ რო იყო. გადამიხადა ყავის და ვისკის ფულიო რა. და რო ვიკითხე ვინ გადაიხადა იმანო და მე ვიკითხე რატო გადამიხადა, რატომ პატეჟებო, მე ხო ამ ხელა კომპანიის მოდელი თქვენ ხართ ამ ხელა კომპანიის მოდელი, მაგრამ ჩვენ ამ პროექტიდან ამდენი ფული გავაკეთეთ და თქვენ ვიცით რომ არაფერი არ აგერიათ. აი ამ ფაქტით მე მივხვდიო რომ ჩემი ინვესტიცია უკვე გამართლებულია, იმიტომ რომ ადამიანებმა წარმატებას მიაღწიეს. ამიტომ ფულიან ხალხს რა ბიზნესმენები, რა ვიცი, კიდე მთავრობა, რა მნიშვნელობა აქვს, ვიცი არ უნდა იყოს, ხო? უნდა ჩაიდოს ეს ფული, ოღონდ ისე კი არა, მე ჩავდები ახლა ფული. და ორმაგი უნდა ამოვიღო მე აქ ზეგ. ზეგ. არ გამოვა ეს. და არც მეორე მომენტია კიდე, როცა ჩაგიდებს ადამიანი ფულს და პატივს ქცევს, შენ მიზანზომიერად უნდა გამოიყენო ეს ფული და არა კიდე როცა შეგიძლია დალიო 3 ლარიანი რაღაცა არ უნდა დალიო 30 ლარიანი ხო პირობით ანუ გაურთხილდეთ უნდა ერთ უკუ პროპორციულია ეს აუცილებლად უნდა ჩაიდეს კი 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 კიდე ბერჯი ყოფილა სხვა შორის მსგავს რაღაც რომ ჩადებულა ფული და ეს არასწორი მიზან მიმართულობით და მე პროექტები გამიჩერდა მასე საკმაოდ საინტერესო სერიალებიც პროექტებიც გამიჩერდა იმიტომ რომ დავიწყეთ ერთი საერთოდ ფილმი ვერ დაიწყო იმიტომ რომ ფული პირდაპირ თქო შეიჭამა ერთი სერიალი საზღვარგარეთიდან ფინანსდებოდა. ქართველები მართავდნენ, შეიჭამა ეს ფული. ეს უკვე მეორე უბედურებაა. თო ეს საკესები. ეს არ შეიძლება ეს საკესები. ამას უნდა, ამას ვიძახი, უკუ კავშირი, უკუ პროპორციულობა და როდესაც აი ეს ურთიერთობა შედგება, მე ვფიქრობ, რომ განვითარდება. ახალგაზრდებს მისხელშია ეს ყველაფერი. თუ მოისმეს ვინმე, ჩემი თხოვნა იქნება აი ყველა ახალგაზრდის მიმართ, რომ აი პასუხისმგებლობის გზნობით მოვეკიდოთ თითეული ადამიანის მიერ გამოწვდილ აი ოდნავ ხელს და ასმაგად დაუბრუნოთ სამადლობელი უკან. აი ეს არის ძალიან მაგარი ჩემი აზრი და ბოდიში თუ რამე რაღაც შეიძლება იძლევი მე არ ამიყოს ერთი რაღაცა, მაგრამ ესეა და ბოდი ახლა გამომარჯოს ჩვენ ზვირფას ახალ თაობას გამომსაბარა. კი, იმედია მაინც. ძალიან დიდი ვაიმე 14 წლის სპექტაკლია 12 განრისხებული მამაკაცი. როგორ მიყვარს და მე რა ვიცი, უსავერსია მე მგონი დავიბადე ამ და იმ დღეს გაიხსნა ფარდა.
და რა ხდება იცით, აი ფარდა რო იხსნება, იქიდან მოდის აი 890 კაცი ედება რუსთავის ნეჭი. იმ ხელა ენერგია მოდის. აი შენ რაც არ უნდა მოდუნებული იყო და აუ დღეს რა ითამაშებს ახლა ეს ხო გააქვს ზოგადად ადამიანს აუ არა და იმის გარშე ხოლმე არ შეგიძლია აუ დღეს მეზა რა გეზარება ისე რომ ხო ასა რაღაცებია კაი ადამიანები ხო და იმ ხელა ენერგია მოდის რომ აი რაც არ უნდა გეზარებოს შენ თამაშობ და უცბად ბოლოს სპექტაკლზე მაქვს საუბარი ბოლოს სპექტაკლზე მაქვს საუბარი რა შევხედე რომ რაღაც კისკისები ისმის მესმის რა რაღაცა რაღაცა ესეთი ხუმრობები მესმის და მე გამახსენდა ჩემი თავი მე რო პატარა ვიყავი სკოლაში და სპექტაკლებში რო დავდიოდი აი რაღაცა ეგ რაღაცას ლაკილიკებდი იქ რაღაცა ეგ რაღაცა და ბიჭო მივხვდი რომ დარბაზი პარტერი ყოველ შემთხვევაში და ზედა იარუსი ბევრი ფული არ აქვს ახალგაზრდებს და სამწუხაროდ და აი იმ ხალხს იგზევით ვინძის იმას განსაკუთრებულად აქედან ხელებს უხნევ ხოლმე იმაზე პაკლონი ქართულად როგორ არის მადლობის გადახდის დროს რომ აი თქვენ მადლობა რომ იქიდან მოხვედი და და ქილიკობენ ამაზე და მივხვდი რომ ახალგაზრდების ხედან და მივხვდი რომ მე დღეს ეს სპექტაკლი უნდა ვითამაშო როგორც პრემიერ იმიტომ რომ აი ეს ამ ხალხმა უნდა ნახოს ეს ამ ხალხმა ამ დღეს თუ ესენი პირველად მეორედ არის სპექტაკლზე მოსული მათ უნდა შეიყვარონ ამით 20 წუთის განმავლობაში იყო წამოძახილები ჩუმი ოღონდ ჩუმი იგი გაფაჩურნება ცისმის ხა თეაც ისეთი აკუსტიკა ჩუმი წამოძახილებიც იყო მაგრამ 20 წუთის შემდეგ აი ესე რომ გააჩუმდა ეს ახალგაზრდობა და გამოყვა უკვე სპექტაკლს და უკვე გულშემატკივრობა დაიწყო. აი ეს იყო აი ისეთი შეგრძნება, რომ მე ვერ აღწერენით რა და მე მითხრა იმ ახალგაზრდებს ვინც ეს სპექტაკლი ნახა, მადლობა გითხრათ რომ მოხვედით. კი, გასამბობ. და სხვა შორის არ წდება. 12 განსხვავებული მამაკაცი ერთ-ერთი სპექტაკლია, რომელსაც არა, არჩე, აი არჩე. რატო ხდება? ძალიან მაგარია. ყველა არის ის ტიპაჟი, რომელიც უნდა იყოს ალბათ ნუ ლიტერატურიდან გამომდინარე. დაგვაკვდა რამდენიმე ადამიანი სონამაც ახალს მოდი. სონისაც კატოლები ვართ აუცილებლად. ყველა მოდი. ამ ადამიანები, ადამიანები, ვინც არ არიან თეატრის მსახიობები, კინომსახიობები, ათელში აყობოს მათი სული უფალმა და დანატოვარისთვის დიდი მადლობა. კი, სონა, კი. და გაგვიგზელები იმას. აუცილებლად. მე მგონი რაღაცა ძალიან მომწონს ავტოს მარანი და რა გავაკეთ. ავტო ხო, ავტო. დიახ, ავტოს მარანი. მე ძალიან მომეწონა ღვინო ეხლა. ნე, ბევრი თუ არ მესმის, ცოტა მესმის გუნაში, მაგრამ ძალიან სასია მომდას. თეატრს როგორი გავლენა აქვს კინო სამყაროზე? რთული. რა თავი რთული, რთული გავლენა აქვს, იმიტომ რომ თეატრმა შეიძლება კინოში ხელი შეგიშალოს. შეიძლება რა შეგიშლის, აუცილებლად შეგიშლის, იმიტომ რომ თეატრს ცოტა ზეამაღლებული, არ ვიცი სო სიტყვა თუ არა, უფრო გაზვიადებულიც არ არის სო სიტყვა, უფრო ზედაპირზე გამოტანილი ემოცია ჭირდება, რომ იმთავარ ემოციამდე მიიყვანო მაყურებელი, რაც ხდება შენში გმირის შესრულებთან როლის შესრულების დროს. აი ფილმში კიდე მაყურებელს არ აინტერესებს შენი არანაირი ზედაპირული რაღაცა გამოვლინებები. მას აინტერესებს აი აქედან სულში რა ხდება. აი აქ უნდა ახლა ჩვენ რო შეხედვარდო საუბრობთ. ახლა მე ვარ ცოტა დაძაბული, იმიტომ რომ სამი კამერა მიყურებს კაცო. აი მისად მიყურს ადამიანებს კამერებთან ისეთ ამამად არიან. კი, გეფიცები, ისეთ ამამად არიან, გეგონება იმ კამერით დაიბადა და აი ეს არის, აი ნუ გაჩდა და ჭიპლარი მოაქვს კამერა ხონდა ასე და ამას რაღაცა TikTok-ს იღებდა. ასეთ შეგძლება ხალხს რო უყურებ რა. ისეთი და მე კიდე უყურებ ამ კამერას და ცოტა იმ ფეხებ მიკანგალებს ხოლმე. არიქა როგორ ვიტყვი რა მოხდება, როგორ ეს, როგორ ის ხვევი. აი ამას გულის ხო, ანუ კამერასთან ჩვენ ხო ეხლა არ ვთამაშობთ აქ რაღაცას. ჩვენ ვართ დაძაბული ვარ მე, თქვენ გინდათ რომ კარგი კითხვები დასვათ, მე მინდა რომ ამ კარგ კითხვებზე ძალიან ჭკვიანურად არ გამოვჩნდე, ძალიან არ გამოვჩნდე. ანუ ისეთი ჭკვიანურები არ ვილაპარაკო, რომ ძალიან სულელად არ გამოვჩნდე, ასეთ ხვდებით ახლა ჩვენ შორის მიდის აი ურთიერთობა, ხო? არა, ჩვენ ამას არ ვთამაშობთ რაღაცა იმასავე. თეატრში შეიძლება დაგჭირდეს ამის უტრირება ცოტა, მაგრამ ფილმში როგორ შეიძლება ამას გააკეთე? აბსოლუტურად სტარი გზა. ამიტომ რთული თანხედრა ხდება და ამას კიდე ჭირდება დალაგება სამის. კინო ინსტიტუცია რატომ არ გქოს? ფული ალბათ რა ვიცი.
ალბათ ამიტომ. აი დრამისა და დრამის სახეობები არსებობს. ხო, არსებობს. კინო მსახიობები რატომ არსებობს? ნუ არსებობდა ეხლა, ცოტა არსებობს, მაგრამ იქ კამერებია, ბევრი საჭირო იქ, ბევრი შე როგორ ის დაეუფლე კინო კამერას. აი რა кай კითხვა დამისვე. ამაშია საქმე, აქამდე მივდიოდი. ხო, აი ძალიან კარგი კითხვა დამისვე, ხო, მსხვილია პასუხი. მართლა მსხვილია, გულწრფელად გეუბნები, მართლა მსხვილია რა პასუხი. როგორ დავეუფლე და ვიყავი დრამისა და კინოს სამსახიობო დავასო, დავამთავრე მე უნივერსიტეტში, თეატრალურ უნივერსიტეტში. მაშინ გახდა უნემანანდა ინსტიტუტი. მაშინ გახდა უნივერსიტეტი, რო ჩავაბარე. 99 წელს თუ 2000 შემოდარი. 2000-ში. ხო და იქით იყო დრამა კინო ფაკულტეტის განყოფილება და იქ იყო ძალიან კარგი ბუფეტი სასადილო. აი ძირითადად გადავდიოდი პერაშკეპის საჭმელად, იმიტომ რომ იქ მე არც კამერა მინახავს თვალი. ხო და ასე ჩვენთვის სწავლობდით რა, მაგრამ ჩვენ ჯგუფელებმა, ჩვენ კაი ჯგუფი მყავდა ძალიან, ბატონი ანზორკოთათელაძის ჯგუფი ვიყავით ჩვენ. დავიწყეთ ცხენოსნობაზე სიარული, დავიწყეთ ცურვაზე სიარული, კამერასთანაც ჰქონდა პირადი ურთიერთობები. ჩვენ თვითონ სწავლობდით რა. ჩვენ თვითონ ვცდილობდით ამის დავუფლება. და მწონია გასახსნაცა. დავასრულე და მე ოფიციალურად არ მქონია, აი როგორ უნდა ვიყო, როგორ უნდა დავჭდი. რაც ხო არის ეს პროფილი, აქედან ესე გამომეტყველა. რაღაცა ნიუანსები არის. კი, არ ვიცით. ხო. ცუდი არის, ცუდი, ცუდი. და ეს არ მინდა რომ ზუსტად ახალთაობაში იყოს, რომ ინდივიდუალურად ფული ფული უნდა ჩაიდოს ამ სასწავლებელში. იმიტომ რომ თვით ნასწავლობა მაინც საბოლოო ჯამში რაღაც ცუდისკენ არ არის სწორი, ხო? არ არის სწორი. რაღაც შეცდომას დაუშვებ, რომელსაც ვერავინ არ გეტყვი. აუცილებლად. შენ შენ უნდა აი თავრობა როცა არის, ხო, ამიშობა გვინარი. განათლებაში უნდა ჩადო. ზუსტად, სწორ განათლებაში რა და мотиваცია უნდა მომცე ახალგაზრდას რა. აი მე მაგალითად мотиваცია მქონდა რომ თეატრალურ უნივერსიტეტში რო ვიყავი მეორე კურსზე, სტიპენდიები მოხსნილი იყო საერთოდ და გამოცხადდა ესეთი რამე, ვისაც ექნება რაღაცა ქულები, ექნება ოღონდის ქულები ზოტა რთული იყო. ეკრება 15 ლარი თვეში სტიპენდია, 15 ლარი სამკაც ხინკალს გაჭმევდა სახელმწიფოში მაშინ. მოდი ახლა ერთ ესეთ სადღეგრძელოს ვთქვათ, გავმარჯოს თქვენს ახალგაზრდულ და ინტერნეტ ტელევიზიას, კინემატოგრაფი, ხო? დიახ, დიახ, გაცხობა. მე პირველ რიგში მინდა გისურვოთ ძალიან ბევრი წარმატება, წარმატება რა არის, ბევრი მაყურებელი. თქვენს გჭირდებათ მაყურებელი, მეც გჭირდება მაყურებელი, იმიტომ რომ მაყურებლის გარშე ჩვენ არც ერთი არ წამგიჟები ვართ ჩვენებრი. თუ მაყურებელი არ აღვა, ჩვენ თვითონაც ესე იქ. აბარა. გამარჯოს ამ ტელევიზიას და ყველა იმ ახალგაზრდას და იმ ადამიანს ზოგადად, ვინც თქვენ გეყურებს და ჩვენ გვეყურებს და გვაპატიეთ თუ რამე ესე ძაჭვიანო რა გულაპარაკეთ. დიდი მადლობა. წარმატებები შენ, ჩემო კარგო, გადეონებ თვალ ყურს და ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია რომ აი ეს მუხტი არ დავკარგოთ, სცენის და კამერის მუხტი და ყველაფერი კარგად იქნება. ხელოვნება ისე დაისადგურებს ჩვენ გულებში დარწმუნებული ვარ. მე კი გემშვიდობებით ავთოს ღვინის მარნის ერთ-ერთ ძალიან კარგი ღვინო გამოდგა ამასობაში, მუსკატი როზე. მუსკატი როზე, ხედა? ეს ვაცორსორის ჩემს ოპერატორს ეტყვი მოლდოვური ღვინო, ეს რო ვიცოდეთ ისე ამასობაში. კი, კიშინოვში არის მთელი ამბავი მუსკატის ბუკეტი, ხსნება. მე კი გემშვიდობებით, ეს ხო გადაცემა კინემატოგრაფი, უყურეთ კინოს, თეატრს. და მიყვარდეთ ხელოვნება. მომავალ შეხვედრამდე.